ეს არის რეალურად ინსტიტუციური თანამშრომლობის უნიკალური შესაძლებლობა საქართველოსთვის ევროატლანტიკურ სივრცეში სრულფასოვანი ინტეგრაციის გზაზე. საქართველო პირველად ხდება თავმჯდომარე ქვეყანა მსგავსი მასშტაბური ორგანიზაციის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეულად უხელმძღვანელებთ ამ პროცესს 6 თვის განმავლობაში იმ მთავარ პრინციპებზე, რომელზეც ჩვენ შევჯერდით. ეს არის პრესტიჟი და პრესტიჟთან ერთად არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა ამ ადროულად ჩვენი ქვეყნისთვის.